გესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ვახო და დაგიბრუნდით მეგობრებო Brawl Stars-ით. ვიწყებ მეგობრებო, ისევ ვაგრძელებ Brawl Stars-ის გადაღებას, იმედია მოგეწონებათ. თუ არ ნახოთ, თუ ექნება ამ ვიდეოს ნახვები, გავაგრძელებ Brawl Stars. მოკლედ, დღეს ვიღებთ Brawl Stars, მაქვს 9251-იანი აკაუნტი. მაჩუქეს. კიდე ამის გარდა მაქვს ორი აკაუნტი. და მოკლედ დღეს ვიღებთ challenge-ს, ანუ ChatGPT-ს უნდა შევეკითხოთ challenge-ები, როგორ ვითამაშოთ, ანუ თვითონ დაგვაჩელენჯებს ChatGPT რა. ხო და მოდი ახლა ვკითხოთ ChatGPT-ს რომელი challenge-ი გავაკეთოთ და შევდგეთ თამაშს. კარგით მეგობრებო, გადმოვინაცვლე ChatGPT-თან და მივწეროთ აბა. კარგით მეგობრებო, მივწერე და ასეთი პასუხი გამცა. 1 vs 3 challenge. შედი შოუდაუნში და სადე სამი მოთამაშე მარტო დაამარცხო. დაამარცხო, ანუ მეტი არაო რა, მეგობრებო. No gadget challenge. ითამაშე მთელი თამაში გაჯეტის და სუპერის გარეშე. ანუ სუპერის გარეშე და გაჯეტის გარეშე უნდა ვითამაშოთ. Random brawler-ი challenge. თვალი დახუჭე და random brawler-ი აირჩიე. რაც მოვა ამით უნდა მოიგო. ხო მეგობრებო, მესამე challenge-ს და თვალს ვერ დავხუჭავ. ან დავხუჭავ, მაგრამ ახლა თქვენ ხო არ იცით მე თვალი დახუჭული მექნება თუ არა. ამიტომ კამერა არ მაქვს ჩართული და მაგიტომაც ამას ვერ შევასრულებ. თუ სიცოცხლე ძალიან დაგაკლდება, არ უნდა გაიქცე, ბოლომდე იბრძვი. გაიტანო ტრიკშოტი გოლი. მოკლედ, თქვენ წინაშეა ოთხი ჩელენჯი. პირველი ჩელენჯი არის მარტო სამი ბრაულერის მოკლა შოუდაუნზე. მეგობრებო, გადმოვინაცვლეთ Brawl Stars-ში ეხლა უნდა მოვკლა მარტო სამი ბრაულერი. მოდი ამას ეგრევე მივაკლავ ეხლა. თან არ უნდა წავაგო ბიჭო. და ხეხა რა ვქნა? არა, არა ბიჭო, ძალიან ძნელია ამის მოკლა. აუ, აუ, მე გავიქეცი. ოპა, ლეონი უნდა მოვშორო. ოპა, ერთმანეთს კლავენ. ოპა, ერთი მოვკალე. ერთი ბრავლერი მოვკალი, აღარ შემიძლია მეტის მოკლა. კაი, მეგობრებო, ერთი ბრავლერი მოკლული მყავს. და მეტის მოკლა კი შემიძლია, ერთი მოკლა შემიძლია და მე ბოლოს ერთი ბრავლერი რო დარჩება, შემიძლია კიდე ერთის მოკლა. ერთი მოვკალი და ეს ავიღოთ. და მეორესაც მოვკლავ. არა, წავაგე მეგობრებო, მაგრამ არა უშავს. შემდეგი ხელი. მოვინაცვლეთ ისევ შემდეგი ხელი, მეგობრებო. იმედია ახლა მაინც მოვკლავს ამ ბრავლერს და ნახოთ აბა თუ მოვკლავ. მოიცა ეს ჩესტერი უნდა მოვიშორო აქედან. და მოიცა ჯერ ყუთი მოვახსნათ აგერ. ოპა, წამოვყევი. ჩემი გაჯეტი დავასპავნე. აუ, გაქრა ჩემი გაჯეტი. მეგობრებო. ოპა. მოდი აქ ელ პრიმო. ოპა, მოვკალი ელ პრიმო. არა, არა. არა, არა. იდი, ბიდი, ბიდი, ბიდი. ლოუზეა, ლოუზეა. აუ ეს ისა ფრენკი უნდა მოვიშორო უეჭველი. არა, ამან გამომიდაშ. აუ, კაი რა, მეგობრებო, წავაგე ეს, წავაგე რა. მოკლედ ეს ჩელენჯი ვერ მოვიგე მეგობრებო. კარგი, გადავინაცვლოთ შემდეგ ჩელენჯზე. კარგით მეგობრებო, გადმოვინაცვლეთ შემდეგ ჩელენჯზე. უნდა მოვიგოთ მეგობრებო გაჯეტის და სუპერის გარეშე და ვთამაშობ კოლეტით, იმედია მოვიგებთ. და ხო, სუპერი არ უნდა გამოვიყენო. აბა ეს შელი რა ეშვება? რა დებილია შელი? მე გადავები? ანუ არც მესწოროდა. გაუჭედა თუ რა არის? აუ მეგობრებო, სუპერი ამევსო, მაგრამ ვერ ვიყენებ სუპერს, მეგობრებო. ეხ რა გაია? სუპერი. მაგრამ ვერ ვიყენებ. ხო, უნდა მოვიგოთ მეგობრებო სუპერის და გაჯეტის გარეშე. აქ არავინ არა. ოპა, აქ იცვრიან. აქ ამ ბრავლერს რა ქვია? ოპა! გადი ეში! მალე, მალე, მალე. ოპა, ძლივს მოვყალი. ოპა, ორი დავრჩით. ვინ მოვა, აბა? იმედია ფრენკი და ასეთი ძლიერი ბრავლერები არ დარჩა. მოდი აქ. არა, არა, არა. ოპა, მოვიგე. უფრო სწორად. მოვიგე მეგობრებო, პლუს 13,000. მისიები შემისრულდა. მოკლედ ეს ჩელენჯი მოვიგე მეგობრებო და გადავინაცვლოთ შემდეგ ჩელენჯზე. დაგებრუნდით მეგობრებო შემდეგი ჩელენჯით. თუ სიცოცხლე ძალიან დამაკლდება, არ უნდა გავიქცე და უნდა ვიბრძოლო მაინც რა, რომ ერთი HP ვიყო და მაინც წინ უნდა წავიდე, მაინც უნდა მოვკლა ის, ვინც მე მესვს. მოკლედ, HP რო დამაკლდება, არ გავრბივარ არსად. ამას გავურაშოთ, მოდი, იმიტომ რომ დავიღალე. არა, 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 არა. არა, მოვყდი. კარგი, შემდეგ ხელი ვცადოთ, აბა. გამოიწერეთ მეგობრებო. არხი დაალაიქეთ ვიდეო. და კიდევ ვცადოთ, აბა. ლუ. ოპა, ცოტა დარჩა. მიდი, მიდი, მიდი. ოპა, მოვკალი მეგობრებო. ედგარი, მოვიშორე. მოთამაშე. და აქ წავიდეთ, უცებ, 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 უცებ. მოდი აქ. არა, არა, ცუდად ვთამაშობ ეხლა მე. არა. მოკლედ. მეხუთეზე გავედი, მაგრამ ეხლა მოგებაში ეს არ მეცვლება რა. მოკლედ ეს ჩელენჯი ვერ შევასრულე. ვნახოთ შემდეგი ჩელენჯი. მოკლედ, მეგობრებო, დაგიბრუნდით შემდეგი ჩელენჯი არის, რომ ედგარით. ედგარი მე ავირჩიე, ასე მინდა და იმიტომ მოკლედ ედგარით უნდა გავიტანოთ ტრიკ შოტი და ისე უნდა გავიტანოთ მოკლედ გოლი. მაგრამ ჩემი ანებმა არ მაცადეს გოლის გატანა. ნახეთ რა მაგარი სკინი მაქვს ედგარს და ამას უყურეთ. მოდი აქ. მოდი, აშკარად ჩემი ხარ. გადაუფრინდი თავზე და თავის სუპერი ვეღარ გამოიყენა, მაგრამ მომკლეს. და ჩემი ანები გაიტანენ ეხა გოლს. კარგი, შემდეგი თამაში ვნახოთ. ტრიკ შოტი უნდა გავიტანოთ, მაგრამ არ ვიცი როგორ. იმედია გაგვიმართლებს და გავიტანთ ტრიკ შოტს. ოპა, ოპა, იწყება. წავედით, აბა, წავედით. აუ, ნობები არიან, აი ესენი რიკო და რიკოს სკინი არ აქვს და რაღაცები ასე. მიმაკლეს ეგრევე რა ის ნობები. სამმა კაცმა მე დამიშვა. აუ, მე გადავებ გოლის გასატანად მოდიან, არა, ვერ მოგართვით. მოდი აქ. სამი კაცი მე მესწორეს და სამ კაცს ეხა ნაღდად ვერ მოვკლა მე. აუ, გაგვიტანეს და იგა ბოტებმა. სამ კაცს ეხა ნაღდად ვერ მოვკლავ მარტო მე. არ ვარ ეგეთი მოთამაშე. მოიცა, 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 მოიცა. ოპა! რა შვებით ბიჭო? არ იცი, ან მოკლედ რა არ მიყვარს ეს რენდომები. წავაგით. მოკლედ ერთხელ კიდე გადავწყვიტე რომ შევსულიყავი და გამეტანა ტრიკშოტი. უნდა გავიტანო, უეჭველი, უნდა გავიტანო. ასე არ შეიძლება, უნდა გავიტანო უეჭველი. ავასოთ სუპერი. მოდი აქ, რესი თავი გაქვს, მაგრამ თავის პიტით ბიბიმ სახე ამაცანა. მე ყატავები. მოდი, მოდი ბიბი რას გამირბიხარ, მოდი აბა. ოპა, მორტისი აღარაა, უფრო სწორად რა იყო ეს არც ვიცი. არა! კიდევ გაიტანა ჩემი ანმა გოლი. კარგი, სუპერი მაქვს, რაც ძალიან კარგია. მოდი ამას დავახტეთ თავზე. მომეცით ბიჭო, ბურთი. აუ, ბიჭო, მე როგორ მეზიზღებიან ეს რენდომები. დაალაიქეთ მეგობრებო, ვიდეო გამოიწერეთ არხი. 1-6 თვეა Brawl Stars-ი არ მითამაშია, კიდე კარგად ვთამაშობ. აუ, სად გამოვიყენე სუპერი, სად ვახო, სად იყენებ სუპერს? რა შვებიან კიდე ეს ჩემი ანები? ოპა! მაინც არ დაგანებებ თავს, მოდით აქ. მოკლედ ძალიან დაძაბული თამაშია, მეგობრებო, დარჩა ერთი წუთი. აუ, სად მივეცი პასი? ჩქარა, ჩქარა, ბურთი მომე. აუ, ბაზმა სულ ყველა გამოიყენა სუპერი, მინდა უთხრა ბაზს თუ უყურებ ამ ვიდეოს. ოპა, ბურთი მე მაქვს. ბურთი მე მაქვს, ტრიკშოტი ჩემია. გადი ბაზ იქით, გადი რა. ბაზი რატო არსებობს თამაშში? არა, მე რომ მაქვს კაია, მე რომ ვთამაშობ, მაგრამ სხვისთვის ძალიან ცუდია, მოდი აქ. რა გააკეთა? 15 წამში, 15 წამში დროზე გოლი. არა, არა, წავაგე რა ჩელენჯი. წავაგე რა. მოკლედ ეს ჩელენჯი წაგებულია და საერთოდ დღეს წავაგე რა, ერთი, ორი ჩელენჯი მოვიგე მარტო. კარგით, ნახვამდის, თუ მოგეწონით ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მე შეგხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.